ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ სახელმწიფო უნივერსიტეტთან, რაც გულისხმობს მათი სტუდენტების ჩვენთან პრაქტიკის გავლას და კიდე სხვა მრავალ პროგრამას. ძალიან საინტერესო დოკუმენტი არის, რომელიც ითვალისწინებს ახალგაზრდების სტაჟირებას, ერთობლივ ცნას, ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი არის, მათ შორის სპორტული ღონისძიებების ორგანიზება, მათ შორის თანამშრომლობა სამედიცინო სფეროში, მათ შორის სტაჟირებების სტუდენტების და სამეცნიერო პოტენციალის გამოყენება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თავდაცვის კუთხით სამინისტროსთვის.